ჰეროდოტეს განმარტებით კავკასიონის მწვერვალები ვარსკვლავებამდე ცის თაღებამდე აღწევდა. ლეგენდის მიხედვით ოლიმპოს ღმერთებმა აქ მიაჯაჭვეს პრომეთე, ქართული ვერსიით ამირანი, რომელმაც ცეცხლი ოლიმპოდან გამოიტაცა და ადამიანებს გადასცა. აქედან იწყება მოგზაურობა საქართველოს ულამაზესი ნაწილის, სამეგრელო ზემო სვანეთის საოცნებო მხარეში. საოცნებო მხარე. წვერვალშხარას სიმაღლე ზღვის დონიდან 5068 მეტრია. იგი პირველად ინგლისელმა ალპინისტებმა 1898 წლის სექტემბერში დაიპყრეს. შხარას ძირას მდებარეობს დაბა უშკული, რომელიც ევროპაში ყველაზე მაღალი დასახლებული ადგილია. უშკული, ანუ ეტიმოლოგიურად უშიშარი გული. ლანდშაფტურ სილამაზესთან ერთად მდიდარია ისტორიული ძეგლებითაც. მათ შორის არის ლამარია, მე-9-მე-10 საუკუნეების ბაზილიკის ტიპის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია. სვანეთის მთავარი სალოცავი წმინდა კვირიკესა და წმინდა ივლიტეს სახელობის ეკლესია კალას თემში, სოფელ დალბერში მდებარეობს. სვანები მას ლაგურკას, ანუ წმინდა ადგილს უწოდებენ. სიმაღლით მეორე მწვერვალი თეთნულდი 4852 მეტრია და მუდმივად თოვლითაა დაფარული. 4700 მეტრიანი უშბა სამთო ტურიზმის მოყვარულ ალპინისტებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველია. სვანეთის გამორჩეულ თავისებურებას წარმოადგენს სვანური კოშკი, 20-25 მეტრი სიმაღლის საცხოვრებელი ნაგებობა, რომლის ბოლო სართულებზე საბრძოლო ბაქანი და სათოფურებია. ეს ამაყი კოშკები იცავდა სვანეთსაც და ბარიდან მტრებისგან გადასარჩენად გამოხიზნულ ხატებს, სიწმინდეებს, განძს, რომლის ნაწილი დღეს სვანეთის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმშია დაცული. მესტიის ეთნოგრაფიულ მუზეუმში ინახება რეგიონის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული ძველი და ახალი წელთაღრიცხვის სხვადასხვა საუკუნეების მასალები, ქართული ჭედური ხელოვნებისა და ხატწერის უნიკალური ნიმუშები, უძველესი ხელნაწერები, სამკაულები, ადრეული და გვიანი შუა საუკუნეების საომარი აღჭურვილობის, რკინის, ვერცხლის და სპილენძის ნაკეთობები. სვანეთის ალპური ზონიდან ავტომობილს სულ რაღაც 3 საათი სჭირდება შავი ზღვის სანაპირომდე. განმუხურისა და ანაკლიის კურორტები ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ადგილია თავისი ლანდშაფტითა და მშრალი კლიმატით. ანაკლიასა და განმუხურს ერთმანეთთან 552 მეტრიანი საფეხმავლო ხიდი აკავშირებს. ზღვის პირას განლაგებულია მაღალი კლასის კეთილმოწყობილი სასტუმროები, გასართობი და დასასვენებელი კომპლექსები. ქალაქ ფოთთან შავი ზღვის სანაპირო განსაკუთრებით ღრმაა და ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში აქ სამრეწველო პორტის მშენებლობა დაიწყეს. საპორტო ქალაქად ფოთი 1859 წელს გამოცხადდა. აღსანიშნავია, რომ ამ დროს აქ იმყოფებოდა ცნობილი ფრანგი მწერალი ალექსანდრე დიუმა, რომელმაც ქალაქი აღწერა თავის ნაშრომში „კავკასია“. თანამედროვე აბრეშუმის გზის დერეფნისათვის ფოთის პორტი მთავარ კვანძს წარმოადგენს. ისტორიულად აბრეშუმის გზა ინდოჩინეთიდან ატლანტიკის სანაპირომდე სწორედ საქართველოს გავლით გადიოდა. ფოთი ერთ-ერთი პირველი ქალაქია, სადაც ძველი საბაჟოს ნაცვლად ამოქმედდა გაფორმების ეკონომიკური ზონა, თანამედროვე ინფრასტრუქტურითა და ელექტრონული საშუალებებით აღჭურვილი მოქნილი ტიპის მომსახურების ცენტრი. რამდენიმე წლის წინ ფოთი თავისუფალ ინდუსტრიულ ზონად გამოცხადდა. მუშაობის კომფორტული პირობები შეიქმნა ექსპორტიორების, იმპორტიორებისა და ინვესტორებისათვის. კომპანია რაკიას მიერ ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის განვითარებაში დიდი ინვესტიცია ჩაიდო. მომდევნო ინვესტიციების სავარაუდო შემოდინებამ რეგიონში 1 მილიარდი ამერიკული დოლარი უნდა შეადგინოს. ყულევის
ნავთობ ტერმინალი აზერბაიჯანის ერთ-ერთი პირველი და ყველაზე დიდი ინვესტიციაა საქართველოში, რომელიც კომპანია სოკარმა წარმატებულად განახორციელა. ტერმინალს წელიწადში 10 მილიონ ტონამდე ნავთობ პროდუქტის გადატვირთვის შესაძლებლობა აქვს. ობიექტს ემსახურება წინა საპორტო სარკინიგზო სადგური. სარკინიგზო ესტაკადებზე ერთდროულად 200-მდე ვაგონ ცისტერნის გადმოტვირთვაა შესაძლებელი. ორიათასცამეტ წელს ქალაქ ფოთში აკურთხეს საკათედრო ტაძარი, რომელიც 1907 წელს აშენდა და კომუნისტური მმართველობის ხანაში თეატრად იყო გადაკეთებული. ფოთის საკათედრო ტაძარი ახალ აია სოფიად იწოდება. სამეგრელოს მთავარ ქალაქ ზუგდიდში საბუნებისმეტყველო გიმნაზია ჯიჯი 2011 წელს დაარსდა. მისი სახით რეგიონში შეიქმნა ინოვაციური საგანმანათლებლო სივრცე, სადაც თითოეულ ახალგაზრდას აქვს ფართო არჩევანი, შესაძლებლობა და მოტივაცია ინტელექტუალური, ფიზიკური და სულიერი განვითარების პოტენციალის წარმოსაჩენად. მე-6-მე-7 საუკუნეების მიჯნაზე დაარსებული მარტვილის მონასტერი ისტორიულად რელიგიურთან ერთად კულტურულ საგანმანათლებლო კერაც იყო. აქ გადამწერი ბერები მოღვაწეობდნენ, ითარგმნებოდა წიგნები, იქმნებოდა ორიგინალური ნაწარმოებები. აქ მსახურობდა საქართველოს უდიდესი მეფის, დავით მეოთხე აღმაშენებლის აღმზრდელი და ერთგული მოკავშირე გიორგი ჭყონდიდელ მწიგნობართუხუცესი. შუა საუკუნეების ცნობილმა იტალიელმა მისიონერმა ბერმა და მხატვარმა არქანჯელო ლამბერტიმ საქართველოში მოგზაურობის შემდეგ 1655 წელს იტალიაში გამოაქვეყნა წიგნი, რომელშიც აღწერილია მე-17 საუკუნის შუა წლების ოდიშის ძველი სამეგრელოს სამთავრო. იგი განსაკუთრებით გამოჰყობს მე-13-მე-14 საუკუნეების ხობის ნოჯიხევის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მიძინების დედათა მონასტერს და აღწერს მონასტერში დაცულ საოცარ სიწმინდეებს. მარიამ ღვთისმშობლის კვარცს, შოლტს, რომლითაც მაცხოვარი იგვემა, იოანე ნათლისმცემლის ნაწილებს და სხვა მრავალ ფასდაუდებელ ნივთს. ხალხური გადმოცემით, წალენჯიხის ფერისცვალების საკათედრო ტაძრის მშენებლობა დაკავშირებულია მე-12-მე-13 საუკუნეებში მოღვაწე ბრწყინვალე ქალი მეფის თამარის სახელთან. მას სვანეთში ასვლისას ამალით აქ შეუსვენია. ეს ადგილი მოსწონებია და ეკლესიის აშენება უბრძანებია. სოფელ თაიას მახლობლად, ოცინდალეს მთაზე, ზღვის დონიდან 756 მეტრზე მდებარეობს მე-11 საუკუნის ისტორიული ძეგლი ოცინდალეს წმინდა გიორგის ეკლესია. კომპლექსში კარგადაა დაცული მე-6 საუკუნის საბრძოლო კოშკი, აბედათის ციხესიმაგრე, ონოგურისი. ლეგენდის მიხედვით, ის ადგილია, სადაც 554 წელს გაიმართა ონოგურისის ბრძოლა ირანისა და ბიზანტიის ლაშქარს შორის. ნოქალაქევის კომპლექსი ციხეგოჯი ბერძნულ წყაროებში არქეოპოლისად იწოდება. იგი ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი ციხეა. მე-8-მე-8 საუკუნეებში ციხეგოჯი დასავლეთ საქართველოს ეგრისის სამეფოს დედაქალაქი იყო. ბიზანტიასა და სპარსეთის იმპერიებს შორის ლაზური ომები სწორედ ამ მიდამოებში მიმდინარეობდა. მე-16-მე-18 საუკუნეებიდან აქ აიგო სასახლე და ოდიშის მმართველთა დადიანთა რეზიდენცია განთავსდა. ციხეგოჯის ტერიტორიაზე მდებარეობს ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული ტაძარი, 40 წმინდა მოწამის სახელობის ეკლესია, მე-6 საუკუნის პირველი ნახევარი. უდიდეს სიწმინდეს წარმოადგენს სუჯუნის ცენტრში მდგარი ანტონ ჭყონდიდელის მიერ აგებული სამთავიანი
გუმბათოვანი წმინდა გიორგის ტაძარი. წმინდა გიორგის ეკლესიიდან რამდენიმე ათეულ მეტრში მდებარეობს სუჯუნის სინაგოგა და ებრაელთა სასაფლაო, რაც ხაზს უსვამს ქართველი ხალხის განსაკუთრებულ პატივისცემასა და მეგობრობას ებრაელი ხალხის მიმართ, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში 26 საუკუნის წინ დასახლდნენ და თავიანთი ყოფაცხოვრებით, ტრადიციებით ქართული კულტურის ნაწილი გახდნენ. ისტორიულად სამეგრელოს მართავდნენ დადიანების გვარის წარმომადგენლები, რომლებიც ამ მხარის არამარტო პოლიტიკური, არამედ კულტურული ლიდერებიც იყვნენ. საქართველოში სულ რამდენიმე სასახლეა შემორჩენილი, მათ შორისაა დადიანების ზუგდიდის კომპლექსი. უამრავ უძვირფასეს ნივთს შორის აქ ინახება ნაპოლეონ ბონაპარტის ნიღაბიც. ის გარდაცვლილი იმპერატორის სახიდან აიღო და ბრინჯაოსაგან ჩამოასხა მისმა პირადმა ექიმმა. ეს ნიღაბი და ნაპოლეონის პირადი ნივთების ნაწილი თავის დროზე მემკვიდრეობით ერგო მისი დის შვილის, ცნობილი მხედართმთავრის მარშალ ჟუაკიმ მიურატის შვილიშვილს, აშილ მიურატს, რომელიც სამეგრელოს მთავრის დავით დადიანის ასულ სალომეზე დაქორწინების შემდეგ ზუგდიდში გადმოსახლდა და აქ გადმოიტანა მთელი თავისი საოჯახო რელიქვიები, რომლებიც 1921 წლიდან ზუგდიდის სახელმწიფო მუზეუმს გადაეცა. სწორედ სალომე დადიან მიურატს უკავშირდება დადიანების სალხინოს სასახლის დასრულება. მისი მშენებლობა კი თავადმა ლევან მეორე დადიანმა წამოიწყო. პუბლიცისტი და ისტორიკოსი იონა მეუნარგია წერდა: სასახლე ოჯალეშის ჯიშის ვაზის სამშობლოს მახლობლად, კალმახით განთქმულ მდინარე ჭეშურას ნაპირზე მდებარეობდა. სასახლის მარანი ქვევრით, მუხის სვეტებითა და ლამაზი ორნამენტებით მორთული თაღებით მთლიანად ამართლებს თავის სახელ სალხინოს. ამ ნაგებობას ქვევრის სასახლესაც უწოდებდნენ. დიდგვაროვანთა ოჯახების ცხოვრებისაგან რასაკვირველია განსხვავდებოდა უბრალო ხალხის ყოფაცხოვრება. კუხალეიშვილების მეგრული ოდა დამახასიათებელი ტიპური ნაგებობაა სამეგრელოს მხარისათვის. ეს გვარი მეღვინეობით იყო განთქმული მთელ სამეგრელოში. ღვინის ქვევრში დაყენების ქართულ ტრადიციას იუნესკომ 2013 წელს მსოფლიო კულტურული საგანძურის სტატუსი მიანიჭა. სამეგრელოში დღესაც არ შეცვლილა მამაპაპურის სუფრის ტრადიცია, გულწრფელის სტუმართმოყვარეობა და მოლხენა. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩქვალერში მდებარეობს ინწრას ჩანჩქერი. ხავსით დაფარულ კლდეზე წყალი 30 მეტრის სიმაღლიდან ეშვება. ჩანჩქერის სათავეში, მდინარე ინწრასთან, ზღვის დონიდან 1800 მეტრზე სუბალპური ზონაა. აქ ძევს ერთი საოცარი ლოდი, სახელად ქუაკანცალია. 4 საყრდენი წერტილიდან ერთი ყოველთვის ჰაერში აქვს. ხელის ოდნავი დაწოლით 12 ტონიანი ქვა ქანაობას იწყებს. სამეგრელოში კანიონინგის განვითარების უნიკალურ შესაძლებლობას ქმნის მდინარე ხობის წყლის შენაკადები, რომლებიც კლდეებიდან ულამაზესი ჩანჩქერების სახით ჩამოედინება და ხობის წყალს უერთდება. შურუბუმუს მღვიმე ჩხოროწყუს რაიონში მდებარეობს. ახასიათებს მიწისქვეშა ტბების განუხტვა გაზაფხულსა და შემოდგომაზე, რაც ულამაზეს სანახაობას ქმნის. მღვიმის უმეტესი მონაკვეთი ჯერ კიდევ შეუსწავლელია და მეცნიერებისათვის საინტერესო კვლევის ობიექტს წარმოადგენს.
მთიანი სამეგრელოს მშვენებაა ზღვის დონიდან 2650 მეტრ სიმაღლეზე მდებარე ჭითაგვალა შტობავარჩხილი, ეგრეთ წოდებული ვერცხლის ტბა. ტბიდან სათავეს იღებს მდინარე მაგანე, რომელიც იქვე ახლოს ულამაზეს ჩანჩქერს ქმნის. 100 მეტრით დაბალ სიმაღლეზე მდებარეობს ტბა ცაშკიბულის ტობავარჩხილი. ტბასთან მისასვლელი გზის 2 კილომეტრი მყინვარზე გადის. შედარებით მომცრო ზომის დიდღალის ტობა ყველაზე მაღალ ადგილას, ზღვის დონიდან 2680 მეტრზე მდებარეობს. ტბაზე ყინული მხოლოდ ივლისსა და აგვისტოში ლღვება და ტბის სრულად დანახვაც მხოლოდ მაშინაა შესაძლებელი. მდინარე აბაშა 50-70 მეტრი სიღრმის დაახლოებით კილომეტრიან ულამაზეს კანიონს ქმნის. გოჭკადილის კანიონის სიგანე სულ რაღაც 5-6 მეტრია. ადგილი, სადაც მდინარე აბაშა მდინარე ტეხურას უერთდება, ადგილობრივი არისტოკრატების დადიანების საბანაო ადგილი იყო და ამჟამად ტურისტების განსაკუთრებული ყურადღების ობიექტია. ტბები არამარტო სამეგრელოს მთებში, არამედ დაბლობებშიც გვხვდება. სოფელ ხეთასთან მდებარე ტბა პაპანწყვილი კარსტული ტბაა. მოცულობით ყველაზე დიდია ქალაქ ფოთთან ახლოს მდებარე პალიასტომის ტბა, რომელიც გამორჩეულია იმით, რომ იგი ზღვის დონიდან ოდნავ დაბლა მდებარეობს. ტბა წვიმის წყლითა და შენაკადებით საზრდოობს. იგი მდინარე კაპარჭინას სათავეა. წყლის დონე გაზაფხულზე, ზაფხულსა და შემოდგომაზე მაღლა, ზამთარში კი დაბლა იწევს. ზამთარში ტბის სანაპირო იყინება. ტბა კოლხეთის ეროვნული პარკის შემადგენლობაში შედის. ეს დაცული ტერიტორიაა. ტურისტებს შეუძლიათ ტბაზე ნავით გაისეირნონ და ულამაზესი ხედები დაათვალიერონ. პალიასტომის ტბას ერთვის მდინარე ფიჩორი. იგი მთლიანად კოლხეთის ეროვნული პარკის საზღვრებშია მოქცეული. ბერძნული მითოლოგიის მიხედვით, ეს მხარე კოლხეთის სამეფოდ იწოდებოდა, რომლის მეფეც ჰელეოსის, ბერძენთა მზის ღმერთის შვილი აიეტი იყო. არგონავტები ოქროს საწმისის, როგორც სიმდიდრისა და კეთილდღეობის მოსაპოვებლად სწორედ აქ, კოლხეთში ჩამოვიდნენ. ეს მიწა ოდით განსაოცნებო მხარე იყო უცხოელთათვის.